ჩვენ თემა არის კოცნის ხმა, მაგრამ ჩვენ მარტო კოცნით არ შემოვიხვედრებით, ჩვენ ვილაპარაკებთ სწორედ იმ ფენომენზე, რასაც ქვია შეხება. ჩვენ მეორე ბლოგის სტუმარია ჩვენ ძვირფას პატრონ კოტე ფურცელაძე, ცნობილი ქორეოგრაფი. მოგესალმებით. მოგესალმებით. დავიწყოთ ასეთნაირად. აი რა, რას ასრულებს და რას იწყებს? პირიქით კი არა, რას იწყებს და რას ასრულებს, რას ასრულებს და რას იწყებს სხეულებრივი ენა და არა სხეულის ენა. სხეულის ენა ფსიქოლოგების განსაშილია, სხეულებრივი ენა ქორეოგრაფიაში. ესეთი მოგესალმებით, მიხარია კვლავ თქვენთან ყოფნა და ძალიან მიხარია, რომ კვლავ ქორეოგრაფიაზე ვილაპარაკებს და მადლობა თქვენ და თქვენ პროდიუსერებს. ესე იგი, ძალიან საინტერესო თემაა და იცით როგორ არის? არსებობს რამოდენიმე სხეული. ეს არის ჭკვიანი, მაგალითად, სხეული, არის სექსუალური, შეიძლება იყოს არაჭკვიანი, შეიძლება იყოს საქმიანი, შეიძლება იყოს ძალიან პრიმიტიული და ეს სხეულები არსებობენ და შენ მათ აქვს სხვადასხვა შეხება. სხვადასხვა კოცნა. ეს განაპირობებს მარტო სხეული კი არა, რომ აი ესეთია, არამედ კიდე შეიძლება იყოს ის ტრადიციები, სადაც ეს სხეული არსებობს. მაგალითად საქართველო. მაგალითად ქორეოგრაფია ქართული, რომელიც საერთოდ შეხება არ აქვს ერთმანეთთან, ქალს და მამაკაცს. საერთოდ არ აქვს არც კოცნა, არც ერთადერთი ქალი მიდის, კაცი მიზდებს, ასე ვთქვათ. ხო? კაი გაგები. ესე ტაქტიკური მომენტი გამრიცხულია. აი საერთოდ არ არის, ხო? Ну, ეს მარტო ქართულ ქორეოგრაფიაში არ არის, ძირითადად ფოლკლორში არსებობს, ეგ სადაც ეს ხეულები ერთმანეთთან საერთოდ კონტაქტში არ არიან. Ну, იგივე ესპანელები, იგივე ირლანდიელები. ესპანელებს კიდე თავისი აქვს, რომელიც ძალიან საინტერესოა აქვთ, იმიტომ რომ მე ვკითხე, რომ ეს ფლამენგოს როცა ცეკვავთ, ეს მარტოა და ეს ის არის რაღაცა თავისუფლება, რომ მითხე რა თავისუფლება, ხო არ გაგიჟდება, აბა რა არის მეთქი და ეშმაკებს ვეცეკვებითო. ეს არ არის მარტო, ის შენ იმას რო აკეთებ, ის არისო, რომ შენ ებძვი იმასო რა მარტო. ამიტომ იქ შეხებაც არსებობს, ოღონდ ის ჩვენ მას ვერ ვხედავთ, მაგრამ ის იგერიებს, ის მას ეცეკვება, ის მას ეკონტაქტება და ნუ ასე შემდეგ. აი ძალიან საინტერესო მომენტი, მარტო ცეკვა. აი ლოი ფულერი ვის ეცეკვებოდა ნაისიდრო დონკანი. აი აქაც ხო? იცით როგორ არის? მარტო ცეკვა. ქალი აისიდორა დონკანი. ეხა კიდე სხვა თემას მიუდგები, რომელიც დაიღუპა იმითი, რომ შარფი მოეხვია იქ ბორბალს და იმითი გარდაიცვალა. Но ის ქალი როცა ცეკვავდა, ხო, ისეთ რამეებზე ფიქრობდა ალბათ, იმიტომ რომ რაღაცა მაინც ხო ბედისწერა არსებობს რაღაცა და ეს ხეული და ეს ტვინი ჩვენი ამას ხო რაღაცნაირად მიზდევს. შესაბამისად, ეგეთი ბედის ქალი ალბათ ძალიან საინტერესო რამეებზე ფიქრობდა, მე ესე მგონია. ეხლა გამახსენდა კიდე რაღაცა პიკასოს ინტერვიუს კითხულობდი, სადაც მას კითხეს, რომ ვიცი რომ ესენინი ყავდა გვერდით, ესენინი გვერდით, ახლა ის უკეთ და ეხლა რა სამდენს ფიქრობდა და პიკასოს ეკითხებოდნენ თქვენ ცეკვა თქვენთვის რატო ცეკვავ და რატო ვერ ხვდები რას ნიშნავს? აჰა, ინტერესო. იმიტომ რომ ეს არის ჩემი როგორც სუნთქავო, ისე ცეკვავო და შესაბამისად ვერ ხვდებიო კითხვა რაში მდებარე, რაში არის ესო. აი სხეულიც იგივეა, აი ხო არსებობს ვიღაცაც შეიძლება ძალიან აქტიურობს, ძალიან დიდი პლასტიკა აქვს, რაღაცას ცდილობს, რომ იქ განასახიოს სცენაზე, მაგრამ ვიღაცა თავისთვის დგას ზურგით. არაფერს არ აკეთებს, მაგრამ ის უფრო მნიშვნელოვანია მისი ქმედება, ვიდრე იმის რაღაცა ფიზიკური ქმედება დავარქვათ. Ну, მე მაინც მგონია, რომ ტვინი განაგებს ამ ყველაფერს. აი, რამოდენიმე ეს სავარჯიშო მაქვს ხოლმე სტუდენტებთან, რომელსაც ვეუბნები, მაგალითად, აი ჩუმად მიდი დაუშვათ ჩუმად სიარული. აი ხო, ყოველას გამოცდილი გვაქვს, რომ ჩუმად იპარები, ად გავშოთ ღამე სახში მიხვედი და არ გინდა რომ ოჯახს წევრები გააღვივი. სულა ჩვენი ფიზიკური ხო ერთია. მეორე მიპარვა გააკეთე მეგობარი რო გინდა რომ შეეშინო.
კიდე ერთი გააკეთე, როცა შეყვარებულს ხვდები, ის ვერ ხედავს და შენ გინდა რომ მას გაახარო. აი, ჩვენი ფიზიკური მოქმედება ერთია, მაგრამ ტვინში, რასაც ჩვენ ანუ ამოცანა დავარქვათ, ასე ვთქვათ, ვაკეთებთ, ის სხვა არის. ფიზიკა ერთია, ტვინი სხვა არის, მაგრამ იმ ერთ მონახაზში ჩვენ ხვდებით ის ადამიანი რა შვება, ხომ, რომ უყუროთ ესე შორიდან. ამიტომ მაინც ტვინია მთავარი და არა სხეული, ფეხები თუ ხელები. რა მე ესე მგონი, ტვინი განაგებს მაინც ყველაფერს. და აი რომელი ის ცეკვა, რომელიც თავისთავში მოიცავს ამბორსაც, შეხებასაც და ვნებასაც? ძალიან კატეგორიული კითხვა, მაგრამ ხო, ნუ აი პირველი რაც თავში მომდის, ალბათ ტანგო. ალბათ. ჩემთვის ეს არ არის არც რაღაცა სასიყვარულო და რაღაცა ისტორია, საერთოდ არა. მაგრამ იქ რაღაცა ისეთი ვნებებია, რაც თუ ის აი რაღაცნაირად გამოცდილი არ გაქვს, იმას ვერ გააკეთებ და ვერც იცეკვებ იმ ცეკვას. აი აღმოსავლურ ცეკვაშიც ქალი, რომელიც ცეკვავს, იქ თვითონ იქ ვინც ამის პროფესიონალები არიან, ისინი იძახიან, რომ ქალმა არ უნდა იცეკოს ის ცეკვა, ვისაც არ გაუჩენია შვილი. აი მხოლოდ იმ ქალს შეუძლია ეს მუცლის ცეკვას რომ ეძახით, შეასრულოს სწორედ, ვინც იმშობი არა. აი შვილის ყველაზე კი არა ლაპარაკი იქ და დედისთან შვილის რაღაც განცდებზე, არამედ აი რაღაცა, ნუ აი ესე, აი ესე იძახია და რაღაც ალბათ ამაში რაღაც სიმართლე არის კი. და ეგეთი მგონია რომ ტანგოა. ტანგო არგენტინული, არა იმის იმპროვიზაციები რაც ვიცით. და ალბათ ის ძველი არგენტინული ტანგო ეხა ცოტა გადავიდნენ რაღაც უთა ტრუკებზე, აი რაღაცები შვებიან, ხო, რაღაც აწევებს, რაღაცებს იმას, რომელიც, მაგრამ აი იქ ერთი მაგარი კაცი ყავთ ასაკში, რომელიც აი ზუსტად იმ რასაც თქვენ იძახით, ზუსტად ისე ცეკვას, რაც მე მგონი მოიცავს იქ ყველაფერს და ამ სამივეს ერთად და ქართველებს ძალიან გვიყვარს ტანგო და რაღაცა შეიძლება ტემპერამენტულად ახლოს არის ჩვენთან, ხო, ეს ცეკვა და მე მგონი ეგ ტანგოა ყველაზე ესეთი. ზებგამახსენდა ძველი ოდევილების ვასოგოძიშ უსელნერივშიტის მირა ცეკვათო და კრაკავიოკიო ტანგო და მაცეკვე ტანგო და ეს ცეკვა ვასოგოძიაშვილის ადამიანს აღარ მოყვარს ვინდი ხო მაშინ ქორეოგრაფი შეიძლება თვითონ ვასოგოძიაშვილის შეიძლება თავისით არის თავის მოგონილია მაცეკვე ტანგო და მაშინ იყო ესეთ ბარული ეროტიზმი ბარულის და ესეთი რეპრეზენტაციულის და აი ავიზოზე მოგხსენებთ კარგად გახსოვთ ალბათ თქვენს თემოჭრიძე ანათემას გადასცესლა მის ჩაპოს ზნებისთვის. აი დღეს ამდენად აქვს თუნდაც კოცნის მიმღებლობა ქართულ სათეატრო პუბლიკას, თუ კოცნის ადგილი თეატრში არ არის. იცით რა მიკვირს, აი საქართველოს სადაც ჩვენ ცოტა გაუფასორეთ ამ კოცნის მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს რო ხვდებით, სრულიად არა მეგობრები მაგალითად, არა, ну შეიძლება მეზობელი ნახო, თანამშრომელი ნახო, ჩვენ გადაკოცნა ვიცით. ეხლა ვფიქრობდით თემა რომ მითხრეს რომ ეს კოცნა და გადაკოცნა. ხო, გადაკოცნა. ჩვენ ვიცით გადაკოცნა. ეს ჩვენი გადაკოცნა, აი მე ესე მგონია რომ არაფერს სრულიად არ ნიშნავს. არაფრის გამომხატველი არ არის. ну მე ესე მგონია, მისალმებია ჩოლა. აი როგორც დაუშვათ დღეს სიტყვა საყვარელო. აი ხო საყვარელო როგორ ახარო? ხო გენაცვალი. აი იგივეა კოცნა. ნეიტრალური შინაარსების სიტყვა. ოღონდ ხო, წესით ხა უნდა იყოს მნიშვნელოვანი. აი წინა თქვენი სტუმარი რაზეც საუბრობდა, ძალიან საინტერესოა. ხო ეს კოცნა რაღაცა უფრო მაგიურია, რაღაცა შვილის დედის და შვილთან მიმართებაში კოცნა ამბორი, ხო რაღაცა კიდე სხვა ფიზიკაა იქ. განცდა სხვანაირი, ტანი სხვანაირია ვიდრე შეყვარებულის, ვიდრე მამის, ვიდრე ბებიის და შვილის, ბები, ბაბუა, შვილი, შვილი. აი იქ სხეული სხვანაირად იქცევა და სხვანაირად მოქმედებს. სხვა მიახლოება და სხვა მიახლება. აბსოლუტურად, აი ის რასაც ტვინზებს საუბრობ, ის არის აბსოლუტურად, როცა რაღაც წმინდა ნის ნაწილებს ეამბურებს. და სხვა სტოლებს. და სხვა სხვა. რა თქმა უნდა, სხვა, აი სხვა. აი გადაკოცნა არავით არ მოსერთო. ეს არა. ხო, აი. არაფერი არ, ამიტომ თეატრში. კი. ეხლა ნუ აი ბალეტში კიდე შერჩენილია, კლასიკურ ბალეტში შერჩენილია ის რაღაც რაღაცნაირი
ზემოთ დედოფალი, ისეთი პრინცი თუ პრინცესა, აი ზღაპრული რაღაცა, იქ აი შორიდანაც არეხებიან თუ აი ამბორებიან. ქართული თეატრი რაღაც ერთი პერიოდის გარან გადაირია, იცი რომ ძალიან რეალობაში შევიდა და ამიტომ იქ უკვე ისეთი კოცნები ძალიან სექსუალურ კონტექსტით იყო. ხო არ ვიცი, ამდენად ვიღაცას მოწონს, ვიღაცას არ მოწონს, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ სცენაზე ყველაფერი უნდა იყოს ესთეტიური და ლამაზი. ჩემთვის უფრო იმ კოცნაზე უფრო ტელევერსიას გულისხმობ, ხო ალბათ ჩხერის. უფრო აი სექსუალური რაღაცნაირი იყო, აი როცა სპექტაკლის სცენური ვერსია, სადაც აი რაღაც ოსური ცეკვით იურაზარეცკის დადგმული შემოდიოდა ჯაყო და აი სვლა ჰქონდა წინ ისეთი, რომ აი გული გაგიჩერდებოდა ისეთი. თან ტელევიზიაში მსხვილი პლანები იყო. და იქ ეხა მსხვილი პლანია რაღაცა, ხო. იქ უკვე აპრობა ცეკავი ჰქონდა, როცა უკეთია ჩინადგა და ისა და. რა ეხლა ერთი ზოგადი კითხვა, აი პავლოიაშვილიც ეს თავის ლექსში უვერტურა. ისე მოვედი, რომ არავინ არ მომელოცა. მივედი მივეცი კოცნა, მე ბაღეს და გაიღო კარიერო, წაღებს კოცნა ყველა კარს და როდის საერთოდ ვერ აღებს. იცით, მაინც მგონია, რომ დედაშვილური ალბათ, მაინც ესე მგონია პირველად, რომ პატარას დაინახავს, აი რო დააწვენია. იმიტომ შეიძლება კოცნა კეტავს კარებს პირიქით. იმიტომ რომ იქ გამოხატვა კოცნა ხო რა არის, ეს არის შენი რაღაცა ემოციის გამოხატვა, რაღაცა უდიდესი სიყვარულის, რომელიც ჩვენ ვერ აღწერთ ვერც ხეულით, ვერც შეხებით, ვერც იქ არის თან მოწიწება, თან რაღაცა ცხოვრების შოუცა, მგონია ცხოვრებაში ჩუქნი კოცნით. და ეს არის ჩემ ნაწილს გაძლევ, ჩემ რაღაცა გულის ნაწილს, აი უფრო აი ესეთი რაღაცა, ვიდრე და მგონია რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მშობლის და ბავშვის. აი მეერეც გძელდება, ეს არნელდება. შეყვარებულებში არის, რომ ძალიან მიყვარხარ იქ რაღაცნაირად ესე ვნებიანად კოცნი, მე ეს ნელდება, ის ვნებაც როგადის, ის კოცნაც სადღაც მიდის და მე მოხდება და მოჩამეტია, გადაკოცნა ხდება. და აი ეს მშობლის და შვილის, აი მე დიდიც რო ხდება ეს ბავშვი, არის რაღაც არ იცვლება და არის სულ ერთი, როგორც აი დაბადებიდან სადღაც იქამდე რა, სანამ ეს ბავშვი და მისი მშობელი არსებობს. აი მე ფიქრობდი ახლა და სულიად ჯერა და მწამს ამისი, რომ ქორეოგრაფია ერთადერთი საშუალებაა, რომელსაც შეუძლია კოცნის აღწერა კოცნის გარეშე. ნამდვილად ეგრეა. ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ ისე რომ საერთოდ არ შეახოთ. კი, ნამდვილად ეგრეა. ანიჩე ხო, მაგრამ კოცნი. მაგრამ აი ყველა მიხვდეს, რომ ეს იყო კოცნი. კი, ნამდვილად ეგრეა, იმიტომ რომ აი უბრალოდაც რომ ორი ადამიანი ერთი აქ იდგეს, ერთი აქ იდგეს და ის ჭკვიანი სხეულები აქვთ მათ. სრულიად არაფერი რო არ გააკეთონ და უბრალოდ შებრუნდეს ერთმანეთთან შეხედოს, ეს აი ერთი უცფად გამახსენ და რაღაცა პერფორმანსი ქონდა ერთ ქალს, რომელიც გახსოვთ უჯდებოდა წინ ბევრი მაყურებელი და ის ჩუმად იჯდა და ერთმანეთს თვითონ მესაუბრებოდნენ და დიდი ხნის უნახავი შეყვარებული და დაუსვეს წინ და მას ესაუბრებოდა, ოღონდ ტექსტით არა, უბრალოდ თვალით. ამხელა ძალიან მარტო მის პერფორმანსს აქვს. აი გახსოვთ, ის ჩემთვის ცეკვა იყო ფაქტურად და ის იყო აი რაზეც ტანგოზე ვლაპარაკობ. ის არის ტანგო, რომელიც სულ არ არის აუცილებელი, ახლა ისინი ადგნენ და იქ რაღაცები იცეკონ. აი ეს არის ტანგო. რა მე პირდაპირ. პირდაპირი ტანგო და ქორეოგრაფის ის ძალა აქვს, რომ შენ ეს გადმოსცე. არის ხოლმე რომ დიდ შენ სადღაც შორს არის ხედავ იქ, მაგრამ იქ ვერ მიდიხარ და შენ აქ ხარ. აი როგორ უნდა გააკეთო, რაკედან შენ ის ნუ იმ კოცნაზე ვსაუბრობ, რომელიც ხა გადაკოცნა არ არის ასე თქვა. აქედან ხო შენ როგორც პლასტიკის ენით ელაპარაკები მაინც.
მაინც ხო ეს არის, სხვა ვერ გაიქცევია. მაგის მესენჯი აქედანა და შენამდე. ხო, ნუ ეს არ გამოგივა, ნუ ესეც არაფერი არ. არაფერი არ არის კი. ძალიან მიყვარს ეს პლასტიკის ენა რა ვქნა ვაფასებ და პატივცემ ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა გოთა. ერიკი, მადლობა თქვენ კიდე ერთხელ რომ გამპატიჟეთ და კიდე ერთხელ ქორეოგრაფიაზე რომ ვისაუბრეთ. მადლობა ჯერ მოგვიწესეთ. დიდი მადლობა. რაღაც აგიმალოთ და კოტე ფურცელაძე ქორეოგრაფი გახდა ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი.